არის ავთანდილ შოშიაშვილის სახელობის კრივის სპეციალიზირებული სპორტული სკოლის მოკრივე. ლუკა ნიქაბაძე სერბეთში გამართულ საერთაშორისო ტურნირზე 2003-2004 წლიან ასაკობრივ კატეგორიაში ბრინჯაოს პრიზიორი გახდა. მან შეხვედრა რუმინეთის, უნგრეთისა და იტალიის მოკრივეებთან ჩაატარა და მათგან მხოლოდ იტალიის წარმომადგენელთან დამარცხდა. გორელი მოკრივე ამჯერად ევროპის ჩემპიონატისთვის ემზადება, რომელიც მიმდინარე წლის 13 ოქტომბრიდან 24 ოქტომბრის ჩათვლით მონტენეგროში გაიმართება. Საქართველოს ახალგაზრდა მოკრივეთა ნაკრები იმყოფებოდა სერბეთში საერთაშორისო ტურნირზე, სადაც მონაწილეობდა 15 ქვეყანა. Ჩვენი ბიჭები საკმაოდ კარგად გამოვიდნენ და წამოვიღეთ 7 მედალი, 1 ოქრო, 1 ვერცხლი და 5 ბრინჯაო. Პირველი ბრძოლა შევხვდი რუმინელ მოკრივეს და შევძელი მასთან გამარჯვება. მეორე ბრძოლას მომიწია უნგრელ მოკრივესთან და მასშიც შევძელი გამარჯვება. მესამე ბრძოლა მომიწია იტალიელ მოკრივესთან და სამწუხარო თანაბარ ბრძოლაში დავმარცხდი, მაგრამ იმედი მაქვს ამ შედეგს ევროპაზე გავამჯობესო. მომავალში გვექნება ევროპის ჩემპიონატი ოქტომბრის თვეში, სადაც მივიღოთ მონაწილეობას და იმედი გვაქვს, რომ მოძლები დაბრუნდებით სახლში და გასახელებ ჩვენ სამშობლოს. რაც შეეხება ლუკა ნიქაბაძეს, ემზადება ევროპის ჩემპიონატისთვის, რომელიც გამართება ამა წლის 13 ოქტომბრიდან 24 ოქტომბერს მონტენეგროში. ლუკა მოგესწრებათ, რომ წლევანდელი საქართველოს ჩემპიონი ახალგაზრდებში, ერთ-ერთი ტურნირი წინამოსამზადებელი გამართა სერბეთში, რომელიც ლუკა იღებდა მონაწილეობას. ჩაატარა სამი შეხვედრა, აქედან ორი შეხვედრა მოიგო. მესამე შეხვედრა ჩემი თვალსაზრისით არ იყო, ვთქვათ, შეიძლება დაკეთაც გაიყო ქულები, შეიძლება დაკეთაც, მაგრამ წინასწარი მომზადებისთვის ჩემთვის დადებითად იბოქსავა და მოიგო მონაწილეობა, რომელიც ევროპის ჩემპიონატზე უფრო გასახელოს და წარმატებით გამოვიდა. შეეხება შიდა ხალხის კრივს, მინდა გითხრათ, რომ გვაქვს ნამდვილად დიდი გეგმები, ფიქრობთ, რომ განავითვალთ კრივი ჩვენ არა მარტო გორში, არამედ კასში და ხაშურში. ამაში გვიდგინა ჩვენ გვერდით ხალხი, რომელიც პირდებიან, რომ ამა განახორციელებს და მინდა გითხრათ, რომ დღეს შიდა ხალხის კრივი ნამდვილად წარმატებით გამოდით ხალხო შეჯერებებში და ისე გაგზელდება კიდე უფრო მეტ შედეგებს გავაკეთებ და გასახელებ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ქალაქს.